საქართველოს პრემიერ-მინისტრი თანამდებობაზე. Damit wird kein Tantan am Schaubas. Sakartvelo Aris Kwekanarum ist Territory und Tianobas, das wäre das Karstuchert. NATO Mouto der Russetstrom. Daizo als Sakartvelo Territory ist Tianoba, da. Da. Acceptable. Ah, ah, rebellia, rom také boli kodes Ruset sakartvelos teritoriebi. Cels ukve meoret eliarats Ukraina chi atsarbevs Ruseti agresiul mokvedebs. Da es zalien artulebs situatsias, tumtsaga ukrainelebi გადაჭარბები თასრულებენ იმ მოლოდის და ცდებიან იმ მოლოდის, რომელიც ჰქონდა ქვეყნის მიმართ. ბოლო ორი დღის განმავლობაში გამოცხადა ახალი მხარდაჭერის პაკეტები, მილიარდობით ევრო გაიცემა უკრაინის დასახმარებლად, თავდაცვის, არტილერიის და F-16-ის აღჭურვის მიზნით. ნატოს პარტნიორები მნიშვნელოვან როლს თამაშობს ამ პაკეტების შემუშავებაში, მათ შორის საქართველო და ათასობით უკრაინელი ტოლვილი არის საქართველოში შეფარებული. დღეს რეგიონში არსებულ მდგომარეობაზე ვისაუბრეთ, რაც საქართველოში არის აქტუალური საქართველოსთვის. მნიშვნელოვანი რისკია თავისთავად ის, რომ რუსეთი საქართველოს სიახლოვეს უკრაინაში აწარმოებს ამ აგრესიულ მოქმედებებს და ჩვენ მოვუწოდებთ ალიანსის წევრებს, რომ მოხდეს შავი ზღვის უზრუნველყოფა თავისუფალი მოძრაობისთვის. დღეს შეხვედრაზე გვექნება საუბარი პარტნიორობა საქართველოსა და ნატოს შორის, როგორ განვავითაროთ შემდგომში. ჩვენ მივესალმებით იმ წინსვლას, რომელიც კრიზების მართვის კიბერუსაფრთხოების თავდაცვის ნაწილში და უსაფრთხო კომუნიკაციების ნაწილში აქვს მიღწეული ქვეყანას. ასევე კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ, რომელსაც ვულოცავთ ქვეყანას და მოვუწოდეთ, რომ ადგილობრივად განახორციელოს უფრო მაღალი დიდი ტემპით რეფორმები. ჩვენ ძალიან გვახარებს ის, რომ სწორი მიმართულებით მიდის საქართველო კეთილდღეობით და დემოკრატიის მიმართულებით და ევროატლანტიკურ ოჯახში სრული გაწევრიანებისკენ. ჩვენ ნატოში გაცნობიერებული გვაქვს სრულად, რომ დგავართ თქვენს მხარ და მხარ და კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბრიუსელში, ჩვენ შტაბ-ბინაში. დიდი მადლობა გენერალურ მდივანო ნატოს შტაბ-ბინაში მიღებისთვის. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დინამიური და შინაარსიანი პარტნიორობის და ინტეგრაციის საკითხებზე გვიწევს საუბარი. მომეცით ნება გამოვიყენო შესაძლებლობა და გამოვხატო საქართველოს გულწრფელი მადლიერება ნატოსადმი, საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მტკიცედ თანამიმდევრული მხარდაჭერისთვის, საქართველოს ალიანსის უახლოესი უერთგულესი ურთიერთთავსებადი პარტნიორია. ჩემი პირველი უცხოური ვიზიტი ბრიუსელში საქართველოს ახალი პრემიერ-მინისტრის რანგში კიდევ იმის ნათელი დადასტურება, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს მიმართულება. ნატო მნიშვნელოვანი როლი ითამაშა საქართველოს თავდაცვისნარიანობის გაძლიერებაში, ალიანსთან ჩვენი თავსებადობის გაზრდაში და არც ჩვენ დაგვიკლია ძალისხმევა, რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ღირებულებები გაგვეთავისებინა, განგვეხორცელებინა ყოვლისმომცველი რეფორმების დღისასწაული და წინ წაგვეწია ჩვენი ინტეგრაციის პროცესი, მიუხედავად იმ შიდა თუ გარე უსაფრთხოების გამოწვევებისა. ამჟამად ევროპის უსაფრთხოების კონტექსტში რთული პერიოდი გვაქვს, წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგი მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე დგას. საფრთხის ქვეშა პრინციპი მთლიანი თავისუფალი და მშვიდობიანი ევროპა. საქართველოს ტერიტორიების 20% ოკუპირებულია. ამ რთულ დროს მოკავშირეებმა და საერთაშორისო საზოგადოებამ უნდა გააგრძელოს უპრეცედენტო ერთობისა და მტკიცე ერთგულების დემონსტრირება წესებზე დაფუძნებული მსოფლიო წესრიგის და საერთაშორისო სამართლის პრინციპების მიმართ. კიდევ ერთხელ მომეცით უბლება, რომ გავიმეორო ჩვენი მტკიცე ვალდებულება ნატო საქართველოს პარტნიორობის მიმართ და გამოხატო მადლიერება თქვენი მხარდაჭერისთვის.